სოფელ საბერიოში ხანძრის დროს დაშვებული ქალი ლევან მგალობლიშვილმა მოინახულა. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე ქუთაისის რეფერალურ ჰოსპიტალში იმყოფებოდა. აფხაზეთის მთავრობა ოჯახს ფინანსურად დაეხმარება. ქალს მესამე ხარისხის დამწვრობა აქვს. ექიმების ინფორმაციით მისი მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. პაციენტი გერგედავა 58 წლის, გადმოყვანილია აფხაზეთიდან სახის და ზემო კიდურების მიდამოს დამწვრობით, ამჟამად სასიცოცხლო პარამეტრები ნორმაშია, მოგრძელდება სათანადო მკურნალობა. მეორე მესამე ხარისხის დამწვრობა არის დაახლოებით 10%-ის. უმძიმესი ტრაგედია მოხდა საბერიოში. რა თქმა უნდა, ესეთ მდგომარეობაში ძნელია ნუგეში, ან უგეში ოჯახი. მე მოვინახულე გარდაცვლილი ბავშვების ბებია, რომლის ფიზიკური მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, თუმცა ახლა ყველანი ღმერთის შვილები ვართ და კარგად გვესმის, რომ მისი მორალური და ფსიქოლოგიური მდგომარეობა გაცილებით უარესია. ჩვენ აფხაზეთის მთავრობამ ჩვენი სარეზერვო ფონდიდან გამოვყავით რაღაც გარკვეული თანხა, რათა მათ სოციალურ პირობებს დაეხმაროს.